მოგესალმებით, მე ვარ ხათუნა ხაბულიანი, ხელოვნებაცოდნე და დღეს ვისაუბრებ აბსტრაქციის შესახებ. აბსტრაქცია წარმოიშვა მოდერნისტულ ხელოვნებასთან ერთად და ეს ეპოქა მთლიანად ცვლილებებით იყო განპირობებული. შეიცვალა ეპოქა, რომელმაც მოიტანა ამ ცვლილებებმა მოიტანა კინო, მოიტანა ფოტოგრაფია, ტექნიკური პროგრესი, მანქანები და ასე შემდეგ. დიდი ქალაქები. სამყაროს შეცვლა, რა თქმა უნდა, აისახა ასევე ცვლილებაში, მხატვრულ ფორმებში, მხატვრული ფორმების ცვლილებაში. თუ მხატვრობა, ზოგადად ხელოვნება ასახავს რეალობას, ეს რეალობა უკვე აღარ იყო ის, როგორადაც გამოიყურებოდა წინა ეპოქებში და შესაბამისად ითხოვდა ცვლილებებს. პირველ აბსტრაქტულ ნამუშევრად ზოგადად თვლიან კანდინსკის 1911 წელს შესრულებულ ნამუშევარს, თუმცა არსებობს სხვა მოსაზრებებიც და აი ახლახანს გუგენჰაიმის მუზეუმში გამართა ძალიან დიდი გამოფენა ჰელმა აფ კლიმტის. ეს შვედი მხატვარი იყო, რომელმაც 1905 წელს შექმნა აბსტრაქტული ნამუშევარი. მისი მოტივაცია იყო უფრო ინტერესი სპირიტიზმისაკენ. ის მონაწილეობდა კიდე სხვადასხვა სპირიტუალურ სეანსებში, ამ ეპოქაში ეს ძალიან აქტუალური იყო, ისევე როგორც ხელოვანი ადამიანები ინტერესდებოდნენ სხვადასხვა ტექნიკური მიღწევებით და შედარებით პოპულარული ფორმებით მეცნიერებისა. ძალიან მოდური იყო იმ პერიოდში მაგალითად რენტგენის სხივებით გაკეთებული ნამუშევრებით, ნამუშევრები და ნუ თვითონ ხელოვნებანთა ინტერესი აი ამ ესეთი ახალი მიღწევის მიმართ იყო ძალიან დიდი და ისინი თავიანთ ექსპერიმენტებში იყენებდნენ. Ну, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, ეს არ იყო მთლად უსაფრთხო და ძიმე შედეგებით მოყოლია ამგვარ ექსპერიმენტებს. რაც შეეხება თვითონ ინტერეს აბსტრაქციის მიმართ, ეს ასევე განაპირობა იმ ცვლილებებმა, რაც ზოგადად მოიტანა მოდერნისტულმა ხელოვნებამ და თუ რატო ითვლება კანდინსკი პირველი აბსტრაქციის ავტორად. აქ უფრო შეიძლება ის არგუმენტი მოვიყვანოთ, რომ მისი ნამუშევრებისთვის, მის ხელოვნებაში აბსტრაქცია იყო მიზანი. ის სრულად გააზრებულად მუშაობდა ამ მიმართულებით. და მისი ნაშრომები, თეორიული ნაშრომები, ერთ-ერთი პირველი, რომელიც გამოვიდა 1912 წელს, სათაურით სულიერის შესახებ ხელოვნებაში, გახდას კიდეც საფუძველი იმისა, რომ აბსტრაქცია გადაქცეულიყო ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ტენდენციად და ერთ-ერთ გამოხატვად მოდერნისტული მხატვრობისა. ამ ნაშრომში ვასილი კანდინსკი საუბრობს მხატვრობაზე მუსიკასთან კავშირში და შემდგომ ის ნამუშევრებში უკვე ხედავთ ამ თეორიის ახსნასაც. მის მიერ აგებული კომპოზიციები, ეს არის სტრუქტურით თითქოს გავს მუსიკალურ ნაწარმოებებს. იქ ხაზები, შტრიხები, სხვადასხვა გეომეტრიული ფორმები, სხვადასხვა ჩანახატები თითქოს ერთმანეთთან ურთიერთობენ, ერთმანეთის გადაძახილს წარმოადგენენ. აი როგორც მუსიკალური ნაწარმოები იქმნება ზოგადად მთლიანობაში, აი ამგვარად გამოიყურება უშუალოდ თვითონ აბსტრაქციაც. რაც შეეხება თვითონ ამ ნაშრომს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აქ არის ფერის თეორიული განხილვა, ფერისა როგორც სრულად დამოუკიდებელი მოვლენისა.
ზოგადად დასავლური კულტურის ისტორიაში ცნობილია ფერთა თეორიები, ფერთა თეორია აქვს ნიუტონსაც, აქვს გოეთესაც, იმპრესიონისტები მუშაობდნენ ამაზე, ასევე პოსტიმპრესიონისტებიც, პუანტელისტები განსაკუთრებით მნიშვნელოვნად განიხილავდნენ თვითონ ფერის სტრუქტურას და თავიანთ ნამუშევრებში ჩან ზუსტად ეს ექსპერიმენტები ინტერესი ფერის მიმართ. რაც შეიცვალა მოდერნში ფერთან დაკავშირებით, ეს სრულიად რევოლუციური იყო, რადგან წინა პერიოდის, ანუ ისტორიული ხელოვნებისაგან განსხვავებით, მოდერნისტული ხელოვნება ფერს ზოგადად განიხილავს როგორც დამოუკიდებელ მოვლენას. ფერი შეიძლება იყოს სრულიად დამოუკიდებელი, როდესაც წინა პერიოდებში ისტორიულ ხელოვნებაში ის მეორე ხარისხოვან როლს ასრულებდა. როდესაც მხატვრობის მთავარი ამოცანა იყო რეალობის გადმოცემა, უფრო სწორად რეალობის ილუზიის შექმნა ორგანზომილებიან სიბრტყეზე, სადაც რენესანსის მხატვრებმა მაგალითად შემოიტანეს სამგანზომილებიანი სივრცის ილუზია პერსპექტივის კანონებზე დაყრდნობით. და ეს გახდა ზუსტად მიზანი თვითონ მხატვრობისა, რომ მხატვარს უნდა აესახა, გადმოეცა ამ ორგანზომილებიან სიბრტყეზე სხვადასხვა მასალების მეშვეობით, სხვადასხვა მედიუმებით რეალობის ილუზია. დამთვალიერებელი, როდესაც შეხედავდა მის ნამუშევარს, ამ ისტორიული მხატვრის ნამუშევარს, მას ისეთი შთაბეჭდილება უნდა ჰქონოდა, რომ ის უყურებდა რეალურ სურათს და ეს თითქმის იგი უნდა არეოდა, ასე ვთქვათ, სინამდვილეში. აი, მოდერნში იცვლება ამგვარი დამოკიდებულება და იცვლება თავისთავად ფერთან ურთიერთობაც. თუ ფერი ისტორიულ მხატვრობაში იყო დამხმარე, რომელიც ეხმარებოდა რომ გამოსახულებას, რომ უფრო დამაჯერებელი გამხდარიყო და რეალობასთან უფრო ახლოს ყოფილიყო, ფერი ხდება სრულიად დამოუკიდებელი მოდერნისტულ მხატვრობაში და მან შეიძლება იარსებობს ყოველგვარი სხვა შინაარსებისა და სხვა თანხლები გამომსახველობით საშუალებების გარეშე. ამ პერიოდში ჩნდება ზუსტად ის ფერწერა, რომელსაც უწოდებენ მონოქრომულ ფერწერას და ყველასთვის ცნობილი მალევიჩის შავი კვადრატი, რომელიც სიმბოლოც გახდა მოდერნიზმის და მოდერნისტული რევოლუციის, ზუსტად აი ამ პერიოდში იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენი დროიდან ეს ყველაფერი უფრო სხვანაირად გამოიყურება, ვიდრე თავის დროზე ხდებოდა და მათი თანამედროვეები ამას აღიქვავდნენ იმ პერიოდში, რადგან ჩვენ უკვე ვიცით, როგორი განვითარება მოყვა შემდგომ უკვე აი ამ ტიპის განაცხადებს და ზოგადად აბსტრაქტულ მხატვრობას. რას უწოდებენ ზოგადად აბსტრაქტულ მხატვრობას? აქ აღარ არის გამოსახვა იმ საგნებისა, რომლის ამოცნობაც შეიძლება. რუსულ ავანგარდში ასეთი ტერმინიც გამოიყენებოდა, უსაგნო ხელოვნება, რაც თავისთავად ამ შინაარს ნიშნავდა. ერთ-ერთი მხატვარი, ზუსტად რუსული ავანგარდის წარმომადგენელი, ნატალია გონჩაროვა, ქმნის ზუსტად ამ პერიოდში ნამუშევარს, რომელსაც გამოისახება შავ ფონზე სპირალი, თეთრი სპირალი. და ეს არის ესეთი იმ პერიოდისათვის, რა თქმა უნდა, სრულიად ახალი და მოულოდნელი ფორმა და წარმოადგენს ერთ-ერთ პირველ ნიმუშს აბსტრაქტული ნამუშევრისა. ანუ აქ არ არის რაღაცა კონკრეტული ფიგურატიული გამოსახულება, მინიშნება არის შეგრძნებებზე, მინიშნება არის უფრო ირაციონალურზე, უფრო ენერგიის გამოვლენაზე.
აი კანდინსკის წიგნში ზუსტად ამაზეა საუბარი და მისი პარალელები მხატვრობის ამ მუსიკასთან ზუსტად ამ მიმართულებით მიდის და უქმნის მხატვრობას ახალ დანიშნულებას და ახალი გზისკენ მიმართავს. ამ წიგნში გარდა ფერის აღწერისა და მისი შედარებებისა სხვადასხვა ჟღერადობასთან, სხვადასხვა მუსიკალურ ინსტრუმენტებთან, აქვს ასევე მოყვანილი სქემები კონტრასტთა ჯგუფების აღწერით, სადაც ადარებს ფერებს, ანუ ერთმანეთთან საპირისპირო ჟღერადობის და საპირისპირო გამომსახველობის მქონე ფერებს, რომელთა კონტრასტული ურთიერთობები გამოისახება სხვადასხვა გზით, როგორ ეწინააღმდეგებიან ეს ფერები ერთმანეთს. Ну, კონტრასტების ჯგუფებში მას ჩამოთვლილი აქვს ყვითელი და ლურჯი, შავისა და თეთრის კონტრასტი, წითლისა და მწვანის და ასევე კომპოზიტი ფერების, ნარინჯის ფერისა და იის ფერის კონტრასტები. ის აღწერს თითოეული ფერის ბუნებას, ну, მაგალითად, ყვითელს როდესაც წერს, ამბობს, რომ ყვითელს აქვს უნარი განივრცოს, ის მიმართული არის მაყურებლისაკენ, მისი დინამიკა პირდაპირ მიემართება იმ ადამიანისკენ, რომელიც აღიქვამს ამ ფერს და ასე რომ ის არის უფრო ესეთი გამოსხივების მატარებელი ფერი. როდესაც ლურჯი, მისი კონტრასტი ფერი პირიქით არის, თავისთავში ჩაბრუნებულია და ისე არ ვითარდება, ისეთი დინამიკის მატარებელი არ არის, როგორც ყვითელი. ის უფრო სტატიკური არის თავისი ბუნებით. ამგვარად აღწერს ის სხვა კონტრასტებსაც და სიმბოლური მნიშვნელობებითაც განიხილავს თითოეული ფერის გავლენის უნარს და იმ უნარს, თუ როგორ შეიძლება ვთქვათ, ის იყოს ახქმული და წაკითხული ადამიანის თვალის მიერ. აბსტრაქცია თავისთავად ნიშნავს უფრო მიმართებას ირაციონალურისკენ და შემთხვევითი არ არის, რომ ეს მხატვრები, თუნდაც როგორც ჰელმა კლინტი თავის დროზე იყო დაინტერესებული ზუსტად სპირიტუალური პრაქტიკებით და მას აინტერესებდა ზუსტად ის მიღმიერი სამყარო და ცდილობდა იმისი ვიზუალიზაცია გაეკეთა თავის ნამუშევრებში, რის შედეგადაც მიიღებოდა იმ ტიპის მხატვრობა, რომელსაც ჩვენ დღეს ამოვიცნობთ როგორც აბსტრაქტული მხატვრობა. ზოგადად მოდერნისტულ მხატვრობაში მოდერნისტული მხატვრული ხერხებიდან გარდა ფერის გათავისუფლება ჩნდება კიდევ ამგვარი მხატვრული ხერხი, რომელსაც უწოდებენ ცნობიერების ნაკადი. ეს განსაზღვრება არ გაჩნდა მხატვრობასთან დაკავშირებით, ეს პირველად მოდერნისტულ ტექსტთან დაკავშირებით გამოიყენეს მისი აღწერისას, კონკრეტულად საუბარი არის ჯოისის ულისეზე, მაგრამ შემდგომ ეს ტერმინი ასევე მისადაგებული გახდა იმ ტიპის მხატვრობასთან, რომელსაც აბსტრაქცია ქვია. აქ იყო სრულიად ახალი მიდგომა ხელოვანისა და ხელოვნების ურთიერთობის სხვა ვერსია გაჩნდა. მოდერნისტი მხატვარი აღარ არის ის მხატვარი, რომელსაც მიზნად აქვს რეალობის ილუზია გადმოსცეს ზედმიწევნით დამაჯერებლად. მოდერნისტი მხატვრისათვის არ არის მნიშვნელოვანი დამთვალიერებელი შეიყვანოს შეცდომაში, რომ მის მიერ დახატული, გამოსახული სურათი არის თითქმის ნამდვილი, რომ ის აერიოთ ნამდვილ რეალობაში. მოდერნისტი მხატვარი თითქოს საგანგებოდ და ხაზგასმულად ტოვებს დახატულის შეგრძნებას. ანუ ის ხაზგასმულად აჩვენებს, რომ ეს ნამუშევარი არის დახატული, აკეთებს უფრო კაფიო შტრიხებს, აკეთებს სქელ მო
მონასმებს. Აი, რასაც არასდროს არ გააკეთებდნენ აღორძინების პერიოდის ხელოვანები. Და რაც მთავარია, განსხვავება, ვთქვათ, ისტორიულ მხატვრობასა და უკვე მოდერნიდან დაწყებულ მხატვრობას შორის, ის არის, რომ მოდერნისტული მხატვრობის სახასიათო ნიშანი, ერთ-ერთი მთავარი ნიშანი, ეს არის სიბრტყეებისადმი ინტერესი. Ანუ ისინი არ ქმნიან ზუსტად აი ამ ილუზიას სამგანზომილებიანი სივრცისა და აკეთებენ, იწყებენ კვლევას თვითონ მხატვრობით დაფარული სიბრტყისა. იქნება ეს მონასმების სხვადასხვა სახეები, თვითონ ფაქტურა, ასევე ფერი, აბსტრაქტული ნამუშევრის ძირითადი მახასიათებლები განისაზღვრება ზუსტად აი ამ ნიშნებით. როგორი არის, ვთქვათ, მისი სტრუქტურა, ტექსტურა თვითონ ამ მისი ნამუშევრისა, რა ფერი გამოიყენება და როგორ ენერგეტიკულ ძაბვას გადმოსცემს. აბსტრაქტული ნამუშევარი პირველ რიგში ეს არის განწყობების და შინაგანი მდგომარეობების გადმოცემა. ინტერესები ასევე ჩანდა, ვთქვათ, ექსპრესიონისტულ მხატვრობაში, რომელიც ერთ-ერთი იყო მოდერნისტული მხატვრობის დასაწყისში, ერთ-ერთი მთავარი ტენდენცია. ექსპრესიონისტულ მხატვრობას ახასიათებს ასევე ესეთი სუბიექტური ხედვა. ზუსტად ექსპრესიონისტი მხატვრები აჩვენებენ იმას, რომ ისინი არ ცდილობენ ყველასთვის გასაგები ნამუშევარი შექმნან. მათ შეიძლება გადმოსცენ სრულიად სუბიექტური, ესე ვთქვათ, ბრწყალებში ხილვა და არანაირად არ აღელვებდეთ ის ფაქტი, რომ ეს შეიძლება ბევრისთვის გაუგებარი აღმოჩნდეს. ან ხაზგასმულად აჩვენონ ძალიან მძაფრი და რეალობასთან შეუსაბამო ფერები, გამოიყენონ ძალიან ეფექტური, კაფიო გამოსახულებები. Ну ეს ძალიან მარტივად ჩანს იმ ხელოვანთა შემოქმედებაში, რომლებიც ჯგუფებში იყვნენ გაერთიანებული სახელით ხიდი ან ლურჯი მხედარი, ესე გერმანელი ექსპრესიონისტი მხატვრების ჯგუფები. ლურჯი მხედრის წევრი ზუსტად კანდინსკიც იყო. ამ პერიოდშივე ჩნდება კუბიზმი, ერთ-ერთი ყველაზე ინტელექტუალური ტენდენცია მოდერნისტული მხატვრობისა, სადაც ასევე ჩანს აბსტრაქციისადმი ინტერესი. თუმცა კუბისტი მხატვრები სრულიად გამოკვეთილ ფიგურატიულ ნიმუშებს იღებდნენ, მაგრამ აკეთებდნენ ამ ნიმუშების ნგრევას, ამ ფორმების ნგრევას. ანუ სრულიად საცნობი, ამოცნობადი ობიექტები ჰქონდათ გამოსახული, არ იყო ძალიან დიდი მრავალფეროვნებით აღნიშნული მათი არჩევანი. ისინი ირჩევდნენ ხშირად ან პორტრეტს, ან მუსიკალურ ინსტრუმენტს, შეიძლება ნატურმორტის ვერსიაც ყოფილიყო, მაგრამ შემდგომ იწყებდნენ უკვე მის დაშლას და განსხვავებული წესრიგით აწყობას. კუბისტურ კომპოზიციას ჰქონდა მოდერნიზმისათვის სახასიათო ეს ნიშანიც, რომ ფონი, რომელზეც ისინი გამოსახავდნენ ამ დაშლილ კომპოზიციას, დეკონსტრუქტიული ექსპერიმენტის შედეგად მიღებულ სხვა სტრუქტურას, ეს თვითონ ფონი იყო ორგანზომილებიანი. ანუ სიბრტყეზე გამოსახავდნენ ისინი სამგანზომილებიან სხვადასხვა დეტალებს ფიგურისა, რომელიც უკვე დაშალეს და შემდგომ სხვა წესრიგით აწყვეს. ეს ძალიან სახასიათო გამოსახულება ქმნიდა და ადვილად საცნობი ხდებოდა თვითონ კუბისტური კომპოზიციის ნიმუში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი განსაზღვრული იყო მაშინდელი აქტუალური თემებით, გარდა ტექნიკური პროგრესისა და პოლიტიკური ცვლილებებისა, რაც მაშინ ხდებოდა, და ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენისა, როგორიც რევოლუცია იყო, სადაც სოციალიზმის იდეები იყო აქტუალური. რა თქმა უნდა, მოწინავე არტისტებისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი და დაფასებული მოვლენა იყო. თავიდან ისინი ყველანი თანაუგრძნობდნენ ამ რევოლუციას და თვლიდნენ, რომ იყო განსაკუთრებით პროგრესული მოვლენა და რამდენადაც შეეძლოთ თანამშრომლობდნენ კიდეც. Ну, მომავალ შემდგომში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეიცვალა და როდესაც ეს სისტემა უკვე ტოტალიტარიზმისკენ წავიდა, თავისთავად მათი ესეთი მოლოდინები არ გამართლდა და ეს, ასე ვთქვათ, ერთგვარი იმედგაცრუება დარჩათ ამ მოვლენიდან გამომდინარე, თუ გადაურჩნენ იმ ტრაგიკულ რეპრესიებს, რაც ასევე რისი მსხვერპლიც ასევე ბევრი ხელოვანი იყო სამწუხაროდ. Абстракციის თემა ვითარდება უკვე მეორე მსოფლიო ომის მერე და ვითარდება უკვე ემიგრაციაში წასული, ამერიკაში ემიგრაციაში წასული მხატვრების მონაწილეობით და იქ უკვე სხვა განვითარებას პოვებს. აი მოდერნისტული ნიმუშებიდან, მოდერნისტული ექსპერიმენტებიდან, აბსტრაქტული მხატვრობისა ძალიან ადვილად დასანახია მაგალითად პიტ მონდრიანის ნამუშევრების დაკვირვებას თუ დავიწყებთ იმ პერიოდი ადრეული პერიოდიდან შემდგომ ის როგორ მიდის მის ცნობილ აი გეომეტრიულ აბსტრაქციამდე ძალიან კაფიოდ ჩანს თემა თვითონ ну მაგალითად მას ძალიან უყვარდა და აინტერესებდა ხის სტრუქტურის დახატვა. ხე იყო მისი შთაგონების ერთ-ერთი წყარო. და გამოსახავდა ხოლმე მას როგორც ჰორიზონტალებისა და ვერტიკალების მრავალ მხრივ გაშლილ სტრუქტურად, თითქმის უსასრულოდ განფენილ სტრუქტურად. მისი მხატვრული კარიერის დასაწყისში თუ ეს გამოსახულებები ამოცნობადი იყო და თქვენ დაინახავდით იქ რომ ეს ნამდვილად ხი არის, უბრალოდ მისი ესეთი გაშლა მთელს სურათზე ხდება ერთგვარად უსასრულოდ და უტრირებულად გამოიყურება. მოგვიანებით ეს ჰორიზონტალები და ვერტიკალები მთლიანად გეომეტრიულ უჯრებად გადაიქცა, რომელსაც მერე უკვე ის სხვადასხვა ფერებით ავსებდა და შედეგად მიიღო ეს ცნობილი მონდრიანის ძალიან ადვილად ამოსაცნობი და პოპულარული იმიჯები, მონდრიანი რითიც ადვილად ამოიცნობა და რასაც ну ის იდენტობა რაც ზოგადად შექმნა თვითონ მონდრიანმა თავისი მხატვრობით. ინტერესი სპირიტიზმის თეოსოფიისადმი მუდმივად თანდევს ამ მხატვრობას და რა თქმა უნდა ფსიქოანალიზიც არის ერთ-ერთი ინტერესის საგანი მათთვის. განსაკუთრებით იუნგის ფილოსოფიით არიან დაინტერესებული ეს ხელოვანები. იმის მერე რაც იუნგმა იმოგზაურა ნიუ-იორკში, ეს არის მე-20 საუკუნის დასაწყისში, არის 1906 თუ არ ვცდები წელი, როცა ის ნიუ-იორკში ჩადის და ხდება ძალიან პოპულარული იქაურ არტისტულ წრეებში და თავისთავად მხატვრები ხდებიან მისით დაინტერესებული. ლები მოგვიანებით უკვე როცა ფსიქოანალიზი ხდება ასევე პოპულარული და სარგებლობს ბევრი ხელოვანი ამ უკვე როცა ეს სერვისი არის ესეთი სახით ამ სერვისით უკვე სარგებლობენ, ეს რა თქმა უნდა ჩნდება მათ შემოქმედებაშიც და ეს უფრო ახასიათებს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ განვითარებულ აბსტრაქტულ ექსპრესიონიზმს, რომელიც თავიდან ბოლომდე ამერიკული მოვლენა არის თავისი მასშტაბებით, გაქანებით და რასაკვირველია
მნიშვნელოვანი არის აქ ის მხარდაჭერა და კულტურის პოლიტიკა მაშინდელი ამერიკისა, რომელმაც ხელი შეუწყო თვითონ ამ მიმდინარეობის განვითარებას. სიმბოლო აბსტრაქტული ექსპრესიონიზმისა და ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი არის ჯექსონ პოლოკი, ყველასთვის ცნობილი პერსონა და ცნობილი ნამუშევრების ავტორი, ასევე ადვილად ამოსაცნობი დღეისათვის უკვე. და მისი ეს ექსპერიმენტები, რომელსაც შემდგომ ეწოდა მოქმედების მხატვრობა, ეს action paintings, რასაც უწოდებენ, ამ ტერმინით არის ცნობილი, დაიწყო ზუსტად ფსიქოანალიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე. ის თვითონ გადიოდა ფსიქოანალიზის კურს იუნგის მოწაფესთან და მიიღო მისგან ზუსტად ესეთი რჩევა, რომ გაეკეთებინა ესეთი ექსპერიმენტი, ფერწერაში გადმოეცა თავისი არაცნობიერი. აი ეს ექსპერიმენტი გახდა დასაწყისი ზუსტად ამ ცნობილი მიმდინარეობისა, რომელსაც დაარქვეს აბსტრაქტული ექსპრესიონიზმი, თუმცა სხვადასხვა სახელებით იწოდება. მოქმედების მხატვრობა ეს უშუალოდ იმ ტიპის მხატვრობაა, რომელსაც ჯექსონ პოლოკი აკეთებდა. შემდგომ გაჩნდა ესეთი განსაზღვრება, ფერადი ველის მხატვრობა. ეს მოქმედების მხატვრობა ეკუთვნის ტერმინი ჰაროლდ როზენბერგს, პოეტს, კრიტიკოს, ძალიან მნიშვნელოვან ადამიანს იმ პერიოდის არტისტული წრეებისათვის. და ფერადი ველის მხატვრობა კი შემოიტანა კლემენტ გრინბერგმა, ასევე მე-20 საუკუნის ცნობილმა ხელოვნების ფილოსოფოსმა და კრიტიკოსმა, რომელმაც თავიდანვე მხარი დაუჭირა აბსტრაქტულ მხატვრობას და რომელიც თვლიდა, რომ ეს იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მოვლენა და მხატვრობის განვითარება მიისწრაფოდა ზუსტად აქეთკენ, რომ ეს იყო ერთგვარი კულმინაცია, რასაც მოდერნისტულმა მხატვრობამ მიაღწია აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის სახით. ეს მხატვრები ინტერესდებოდნენ საკუთარი არაცნობიერით და თითქოს მეტაფორულად რო ვთქვათ, ცდილობდნენ რაც შეიძლება ღრმად ჩაეხედათ აი ამ არაცნობიერში. ასევე ამ პერიოდის ლიტერატორები, სხვა ხელოვნების სხვა სფეროს წარმომადგენლებიც არიან ზუსტად ამ თემებით დაინტერესებული და აი ბიტნიკური ლიტერატურის ცნობილ წარმომადგენელს ჯეკ კერუაკს აქვს ესეთი რამე ნათქვამი, რომ ჩემთვის ჩემი მწერლობა დაახლოებით არის ძალიან დიდ სიღრმეში თებზაობა და რაც უფრო ვთქვათ მე ღრმად ვაგდებ ანკეს და რაც უფრო დიდ სიღრმეებს წვდები, ნუ უფრო ასე ვთქვათ მიზანთან უფრო მეტად ახლოს ვარ და როცა ამისი გამოხატვა შემიძლია, ეს ამისი გაგება შეუძლია ძალიან ბევრს, რადგან ის სიღრმეები ემთხვევა მათ სიღრმეებსაც. ნუ დაახლოებით აი ესე გამოთქვა მან თავისი მოსაზრება აი ამ განზომილებასთან ურთიერთობის შესახებ. აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის წარმომადგენლები განსხვავდებოდნენ ერთმანეთისგანაც, თუმცა მათ საერთოდ ბევრი ჰქონდათ. სახასიათო მათი ნამუშევრებისთვის იყო ძალიან დიდი მასშტაბები ტილოების. ისინი იღებდნენ განსაკუთრებით დიდი ზომის ტილოებს და თუ შეიძლება აი პოლოკის ტიპის მხატვრობა განსაზღვროთ როგორც კომპოზიცია, ეს იყო უფრო ესეთი უწყვეტი ნაკადის კადრი, რომელიც ჩამოჭრილია გვერდებზე და თითქოს იგულისხმება, რომ ეს ნაკადი სადღაც მერე გრძელდება კიდეც. ამ უბრალოდ ეს არის მონაკვეთი ამოჭრილი აი ესეთი მდინარის მაგვარი სტრუქტურისაგან.
ეს დინება, მდინარე და მორევი ხდება მეტაფორები სახასიათო აბსტრაქტული ექსპრესიონიზმისათვის და რომლებიც გამოხატავენ ზუსტად აი ენერგეტიკულ ძაბვას, რის გადმოცემასაც ეს მხატვრობა ახერხებს და რის გამოხატვასაც ეს მხატვრები ცდილობდნენ. ერთ-ერთი წარმომადგენელი ამ მხატვრობისა, ვილემ დე კუნინგი, განსაკუთრებით მძაფრად აჩვენებს ზუსტად აი დინების და ნაკადის და ექსპრესიულად გადმოსცემს ამ არაცნობიერის მდგომარეობას სტილოზე, რამდენადაც შეიძლება ეს გადმოიცეს, და მისი ერთი განსაკუთრებით ცნობილი ნამუშევარი შეიძლება სიმბოლოდაც გამოდგეს ამ მიმდინარეობისა. ამ ნამუშევარს ჰქვია, ეს არის აბსტრაქცია, რომელიც სხვადასხვა ფერის მასებით არის აგებული. სათაურად მას ჰქვია კარები მდინარისაკენ. თუ ამას ესე ვთქვა, რა სიმბოლურად შევხედავთ, ეს მხატვრები ზუსტად აი ამ ზღურბლს ეხებოდნენ, იმ ზღურბლს, რომლის იქითაც უკვე სრულიად ამოუცნობი ქაოსი არსებობდა და თავისი სხვადასხვა ტემპებითა და სხვადასხვა დინამიკით ვითარდებოდა. ერთ-ერთი მათი წარმომადგენელი კლიფორდ სტილი არაცნობიერის გადმოცემას ახერხებს ასევე კონტრასტების საფუძველზე. შეიძლება მან აიღოს სრულიად მონოქრომული ტილო, ну მაგალითად იყოს შავი და იყოს ერთი წვრილი კლაკნილი, ну а ესეთი არასწორი ხაზით გაყოფილი. ეს თითქოს მარტივი საშუალება ერთი ხედვით, აღწერით, როგორც შეიძლება ეს გადმოუცეთ, მაგრამ ვიზუალურად ის ძალიან შთამბეჭდავი და ეფექტური გამოსახულება და თითქოს არის ვიზუალიზაცია ესეთი კონფლიქტური მდგომარეობის, აფორიაქებული, ну შეიძლება ითქვას ესეთი აშლილობისაც კი, ფსიქოლოგიური აშლილობისაც კი. ესეთი დაძაბულობის გადმოცემა სახასიათო არის უბრალოდ მისი ტილოებისათვის. რაც შეეხება ფერადი ველის თემას, ეს მხატვრები, რომლებიც აი ამ თემას ირჩევენ და მათგან ყველაზე ცნობილი არის მარკ როტკო, ის იღებს ცალკეული ფერის მონოქრომულ ბლოკებს, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, და ადებს ერთმანეთს. Ну, მაგალითად შეიძლება მუქ ლურჯზე მან გამოსახოს წითელი ფერის ბლოკი და რაც მის სახასიათოდ, მის მიღწევად, როგორც მხატვრისა შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ მან შეიძლება გადმოსცეს აი ფერების ურთიერთობა იმგვარად, რომ ორი ფერი დაახატოს ერთმანეთს, ერთს გადაადოს მეორე ფერი, ისე რომ არ მოხდეს მათი შერევა და ერთგვარად ესეთი მოცულობებიც კი შეიქმნას, რომელიც ტოვებს ისეთ შთაბეჭდილებას, თითქოს ეს ფერების ბლოკები ურთიერთობენ ერთმანეთთან და თითქოს ისინი ერთი ზედაფენა ლივლივებს რაღაცა იქ ქვედაფენაზე, როგორც შეიძლება ეს წყლის ზედაპირზე დადებული რაღაცა ქსოვილი მოძრაობდეს. ეს მიმდინარეობა ხდება განსაკუთრებით პოპულარული, ძალიან გავლენიანი. მას მხარს უჭერენ უშუალოდ ამერიკაში და ძალიან ცნობილი კოლექციონერები აკეთებენ მათ კოლექციებს, ისინი უკვე მათი ნამუშევრები ხვდება უკვე მუზეუმებში და აბსტრაქტული ექსპრესიონიზმი შეიძლება ჩაითვალოს იმ მოვლენად, როდესაც რომელმაც შეცვალა ნიუ-იორკის არტ სცენა და გახადა ის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. აი მეორე მსოფლიო ომის შემდგომ რომ შეიცვალა ეს ერთგვარი ცენტრები, ხელოვნებო ცენტრები მოდერნისტული ხელოვნებისა, რომელიც მანამდე ძირითადად ევროპაში იყო, მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ეს იცვლება და ერთ-ერთი მთავარი დამსახურება არის უბრალოდ აბსტრაქტული ექსპრესიონიზმისა ამ მიმართულებით. თუ ადრე ნიუ-იორკელი მხატვრისათვის
იყო ერთგვარი ოცნებაც, რომ მას პარიზში გაეკეთებინა მაგალითად გამოფენა ამ პერიოდიდან, ეს უკვე პრობლემა არ არის ნიუ-იორკელი მხატვრებისათვის და მათ ევროპაში დიდი სიამოვნებით ელიან და ბაძავენ კიდეც უკვე აი ამ ხელოვანებს. ხა უშუალოდ თვითონ პოლოკს რაც შეეხება, პოლოკის მხატვრობა, რომელიც სიმბოლო გახდა ამ მოქმედების მხატვრობისა, რომელმაც შემოიტანა ერთგვარი სპონტანურად გაკეთებული ნამუშევრის მოდელი. ცნობილია თვითონ ის მანერა, როგორადაც ის ასრულებდა ამ ნამუშევრებს. არსებობს ბევრი ფოტო, ну ძალიან ცნობილი ესეთი იკონური ფოტოები, სადაც მას სახელოსნოს იატაკზე აქვს გაშლილი ტილო და პირდაპირ ესე ზოგჯერ ქილებით, ზოგჯერ ფუნჯით ასხავს ესეთი ქაოტურად და სრულიად სპონტანურად საღებავს ამ ტილოზე. ერთი შეხედვით ასევე გამოიყურება ეს მისი ნამუშევრები, თითქოს ეს არის მართლა ქაოტურად და ნუ შემთხვევით დაღვრილი საღებავისაგან შექმნილი გამოსახულება. თუმცა ამას რომ დავაკვირდეთ, რა თქმა უნდა, ეს თვლად ასეც არ არის და ამ ნამუშევრებში რიტმიც იგრძნობა და ერთგვარი ესეთი მკაცრი წესრიგიც, თვითონ სტრუქტურა, შიგნით მიმდინარე და სტრუქტურა. განსხვავებულ ვერსიას ქმნის მაგალითად რობერტ მაზერველი ამ ხელოვანების აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის წარმომადგენლებისაგან. ის შთაგონებული არის აი არქაული ფორმებით, პირველყოფილი ფეტიშების ესეთი მკაფიო და მოცულობითიანი გამოსახულებებით. მისი ტილოები არის ასევე ძირითადად შავ-თეთრია და თეთრ ფონზე არის უზარმაზარი შავი, უფრო ესეთი მარტივი ლაქები გამოსახული. აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის შესახებ კრიტიკა უფრო ეხებოდა მის დომინანტურობას იმ პერიოდში და ძალიან ბევრი მხატვარი, რომელიც არაკეთებდა იმ დროისთვის აბსტრაქტულ ნამუშევრებს, ხატავდა რეალისტური სტილით, უკმაყოფილო იყო იმით, რომ ეს მხატვრობა ზოგადად ჩრდილში იყო მოქცეული და ძირითადად აღიარებდნენ მხატვრობას, ეძახდნენ იმ პერიოდში ზოგადად აბსტრაქტულ ექსპრესიონიზმს. 60-იანი წლებისათვის ის უკვე აღიარებული, გაბატონებული მიმდინარეობა იყო და ბევრი კრიტიკოსისთვის, თეორეტიკოსისათვის პირდაპირ სინონიმი იყო მხატვრობისა. ანუ მხატვრად თვლიდნენ მხოლოდ იმას, ვინც იმ პერიოდში აკეთებდა აბსტრაქტულ ექსპრესიონიზმს. მე რა თქმა უნდა სიტუაცია შეიცვალა, შემოვიდა უკვე პოსტმოდერნიზმი, რაც მოიტანა, შემოვიდა ბევრი სხვადასხვა მიმდინარეობები. გაჩნდა მიმდინარეობა ფლუქსუსი, გაჩნდა ასევე პოპ-არტი, მინიმალიზმი და ამ კონცეპტუალიზმი. შეიძლება ითქვას, რომ დომინანტურობა იმ პერიოდისათვის დაკარგა მიმდინარეობამ, მაგრამ ის არ გამქრალა. ის აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის წარმომადგენლები პარალელურად არსებობდნენ სხვა ხელოვანებთან ერთად და ეს მიმდინარეობა ინარჩუნებდა ყოველთვის აქტუალურობას. აბსტრაქციისადმი ინტერესი გრძელდება დღესაც. ეს მიმდინარეობა თვითონ ტენდენცია უფრო სწორად მხატვრობისა, აგრძელებს არსებობას და დღეისთვის ის გამოიყურება განსხვავებულად. დღესაც არის ერთ-ერთი იმ მრავალთაგანი, რასაც თანამედროვე სახელოვნებო სფერო გვთავაზობს. აბსტრაქტული, ზოგადად აბსტრაქცია, მიუხედავად იმისა, რომ მის ამ მიმდინარეობის შექმნაში განსაკუთრებული დამსახურება თუნდაც რუსულ ავანგარდს ეკუთვნოდა, აღმოჩნდა ასევე ჩაგრულ მდგომარეობაში საბჭოთა სისტემის დროს. ისიც ასევე განიხილებოდა როგორც ბურჟუაზიული საზოგადოებისათვის სახასიათო მიმდინარეობა, როგორც ბევრი სხვა იმ დროისათვის, და ასევე არ ცნობდნენ აბსტრაქციას ისევე, როგორც თქვათ პოპ-არტს ან სხვა მიმდინარეობებს არ ცნობდნენ.
ის რომ თქვა თაქაურ მხატვარს საბჭოთა სისტემაში მცხოვრებ მხატვარს აბსტრაქცია გაეკეთებინა, ეს სხვა ტიპის განაცხადი იყო, უფრო პოლიტიკურ განაცხადს გავდა. მაგალითად ჩვენ ქართული მაგალითებიდან რო ავიღოთ, ერთ-ერთი პირველი ვინც საქართველოში დაინტერესდა აბსტრაქტული ექსპრესიონიზმით, ეს იყო ალექსანდრე პანძელაძე. და მისი ნამუშევრები პირდაპირ იყო შთაგონებული აი ამერიკული აბსტრაქტული ექსპრესიონიზმით. ეს ზედაპირული ინტერესი არ იყო, მას აინტერესებდა თვითონ მხატვრობა, როგორც მოქმედება, როგორც ესეთი ჟესტის მხატვრობა, ესეთი განსაზღვრებაც არსებობს აბსტრაქტულ ექსპრესიონიზმთან დაკავშირებით. და ის ქმნიდა 70-იან წლებში აბსტრაქტულ ნამუშევრებს, რომელიც რა თქმა უნდა ოფიციალურად არსად არ იფინებოდა ჩვენ სივრცეებში. და ერთგვარი ესეთი სტუდია მისი უფრო არაოფიციალურ ვერსიას წარმოადგენდა ეს სტუდია, სადაც დაინტერესებული ახალგაზრდები მიდიოდნენ ხოლმე და ის პედაგოგის როლშიც იყო. ეს ვერსია ალექსანდრე ბანძელაძის აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის, რომელიც ჩვენთან შედგა 70-იან წლებში, შეიძლება ჩავთვალოთ უფრო ესეთ სამოქალაქო პოზიციის გამოცხადებად. ანუ ხელოვანი, რომელიც იმ პერიოდში იმ რეჟიმის ფარგლებში აკეთებდა აბსტრაქციას, ის აკეთებდა განაცხადს იმაზე, რომ არსებულ რეჟიმს არ აღიარებდა და მისი ინტერესები იყო სხვა მხრივ და მისი ინტერესები იყო ზუსტად აი საერთაშორისო სახელოვნებო პროცესებისაკენ. და თავისთავად ერთგვარად დისიდენტურადაც გამოიყურებოდა ზუსტად ეს ამგვარი მოქმედება. გავლენა მისი, რა თქმა უნდა, იყო ახალგაზრდათაობაზეც და მისი სტუდიის წევრები იყვნენ თავის დროზე: გია ეძგვერაძე, ილიკო ზაუტაშვილი, ლუკა ლასარეიშვილი, გელა ზაუტაშვილიც და ბევრ იმ პერიოდის მხატვარს აინტერესებდა ზუსტად ეს, ვინც იყვნენ დაინტერესებული, თქვათ, უახლესი ტენდენციები და უახლესი მიმდინარეობებით. იმ პერიოდისათვის ეს იყო მათთვის საინტერესო გამოცდილება და ის გამოცდილება, რომელსაც ისინი ხედავდნენ ალექსანდრე ბანძელაძესთვის, მათთვის საინტერესო იყო. Но ერთ-ერთ ინტერვიუში გია ეძგვერაძეს აქვს ნათქვამი, რომ სანამ ის მოხვდებოდა ალექსანდრე ბანძელაძის სტუდიაში, მას ჰქონდა ინფორმაცია მიმდინარე სახელოვნებო პროცესების შესახებ, რომელიც უკვე სხვა ინტერესებს და სხვა მიმართებებს გამოხატავდა, ანუ უფრო გვიანი პერიოდის მოვლენები იყო და მისთვის ერთგვარად უკან დაბრუნებასაც კი ნიშნავდა, როცა აი ეს აბსტრაქტული ექსპრესიონიზმის მით დაინტერესებულ სივრცეში აღმოჩნდა. თუმცა ამბობს თვითონ, რომ ეს მისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება. ანუ აბსტრაქციის თემა რაღაც აი ამგვარი სახით არსებობდა 70-იან წლებში და როგორც ამას უფრო ესეთი მკვლევარები განიხილავენ ხოლმე, გამოიყურებოდა როგორც სამოქალაქო პოზიცია, თუმცა რა თქმა უნდა ეს მხატვრული ძიებების ნაწილიც იყო. თანამედროვე ტენდენციებში აბსტრაქცია ასევე არსებობს უფრო კონცეპტუალური აბსტრაქციის სახით. მაგალითად რომ ავიღოთ ერთ-ერთი ძალიან ცნობილი მხატვარი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ აი თანამედროვე დროის თითქმის ყველა ტენდენციას აირეკლავს და თავისი მრავალფეროვნებით არის აღნიშნული, ეს არის გერჰარდ რიხტერი. და ის შეიძლება აკეთებდეს რეალისტურ მხატვრობასაც, ჰიპერრეალისტურ მხატვრობასაც, ექსპრესიულ მხატვრობასაც და ამავე დროს მას აქვს ძალიან ფართო ესეთი
ველი თვითონ აი ამ აბსტრაქტული ნამუშევრებისა, როგორც ესეთი სპონტანურად გაკეთებული აბსტრაქტული ნამუშევრები, სხვადასხვა ტექნოლოგიით შექმნილი ნამუშევრები, რომელიც ტექსტურის მიღების სხვადასხვა ტექნიკების საფუძველზე არის აგებული, ასევე ის აკეთებს გეომეტრიულ აბსტრაქციებს. ესეთ მინიმალისტური სტილის აბსტრაქციებს. ასევე სხვადასხვა მედიუმებით იქნება ეს ფერწერა, იქნება ეს პრინტები, სხვადასხვა ძალიან დიდი მრავალფეროვნება არის მის ნამუშევრებში, ზუსტად აი სტილებისა და სხვადასხვა მედიუმებისა. გარდა გერხარდ რიხტერისა, რა თქმა უნდა, ბევრი სხვა მხატვარიც არის, რომელიც უბრალოდ აი ამ აბსტრაქციას თანამედროვე დროის გამომხატველად აქცევს და ზუსტად ჩვენი ეპოქის ენის ნიშნებით ავლენს აი ამ მედიუმს, ერთგვარად ეპოქასთან აკავშირებს იმ ეპოქასთან, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ. და ამგვარი აბსტრაქციები შეიძლება გაკეთდეს არა მხოლოდ ტრადიციული მედიუმების მეშვეობით. აბსტრაქტული ნამუშევრები კეთდება განათებით, კეთდება, ვთქვათ, იგივე ნეონებით. ესეთი ნამუშევრების ნიმუშები შეიძლება ბევრ ცნობილ ხელოვანთა ვნახოთ, მაგალითად, როგორიც არის ჯეიმს თარელი, რომელიც აკეთებს სინათლის სკულპტურებს, ან კიდევ მთლიანად ესეთ ინსტალაციებს, რომელშიც შედიხართ, როგორც ვთქვათ, ფერის გამოცდილების მისაღებად, როცა შედიხართ ფერის განცდისათვის. ასევე მნიშვნელოვანი არის ოლაფურ ელიასონის შემოქმედება ამ მიმართულებით, რომელიც არამხოლოდ აბსტრაქციას ეხება, მაგრამ აბსტრაქტული ხედვით შეიძლება გადმოსცეს ასევე სხვადასხვა მედიუმებით და ახალი ტექნიკური საშუალებებით ძალიან მასშტაბური ნამუშევრები შექმნას. ისე ვთქვათ, ეს არის განათებით, თუმცა შეიძლება გამოიყენოს ესეთი ორგანული მასალები, როგორიც არის, ნუ, ბუნებრივი ქვიშა, მიწა, წყალი და ასე შემდეგ.